დღეს დილიდან კომპანიამ, რომელიც რომელსაც შეესყიდული აქვს ეს ტერიტორია, განაახლა ხეების განადგურება ამ შემოფარგლულ ტერიტორიაზე. მათ აქვთ ნებართვა იმაზე, რომ გადარგონ მწვანე ნარგავები, რომელიც ტერიტორიის შიგნით იმყოფება, მაგრამ ამ ნებართვაში ცხადად წერია, რომ მათ უნდა შეუნარჩუნონ მცენარეებს ასოციაციო ფუნქცია. ეხლა აქ რაც ხდება, თქვენ შეგიძლიათ თქვენი თვალით ნახოთ, დგას ტრაქტორი, რომელიც არანაირად არ არის შესაფერისი ტექნიკა ასეთ სამუშაოებისთვის და უბრალოდ უხეშად ძირკვავს ხეებს. ეს ხეები აღარ გადარჩება, მათ ასოციაციო ფუნქცია შეწყდა. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ სასწრაფოდ გაჩერდეს ეს პროცესი. Ну, ამაზე პასუხი ინვესტორის, როგორც პატრულისგან შევიტყვეთ, არის ის, რომ მათთვის პრობლემას არ წარმოადგენს ის, რომ ნადგურდება მწვანე საფარი და ჯარიმას გადაიხდიან. ყველა ინვესტორისთვის, რა თქმა უნდა, სასაცილო ჯარიმა არის, მაგრამ ეს ცალკე პრობლემა არის კიდევ. რამდენად დახვეწილია კანონდებლობა ამ შემთხვევაში. აქ არის პრობლემა იმაში, რომ პატრული უარს ამბობს იმაზე, რომ დანაშაული თავისი შესრულების მომენტში შეწყვიტოს. ანუ პატრულის არგუმენტი არის ის, რომ ინვესტორმა თქვა, რომ მე ჯარიმას გადავიხდი. Ну, ეს დაახლოებით როგორ გამოიყურება, იცით, რომ მე რო ადამიანი მოუკლა, მოკლის პროცესში რო არ გამაჩერონ და მე რო თქვა, რომ არა უშავს ეს მომაკვლევინეთ მე ბოლომდე, ხო მე ჩავჭდები. და ესეთ ტიპის გარიგება რო შედგეს ჩემსა და პატრულს შორის. აი ზუსტად აი ესეც სურათს შევესწარი აი ახლა. Და გრძელდება მცენარეების ამოთხრა, ისე რომ მათ სასიცოცხლო ფუნქცია სამუდამოდ არის დარღვეული და ნებისმიერი დენდროლოგი, ნებისმიერი ბიოლოგი ამას დაადასტურებს. და ნებისმიერ ჯარიმას გადავიხდი და ნუმიში ხელს. ნებართვა იმაზე რომ მოსწონ ცენარები. აქ არის ნებართვა. ამას ამ ნებართვას შესაბამისად სამსახური. რამდენად კაგენია იმიერიათა ამათ. უნდა გაარგო პროკურატურამ და სასამართლო. აგენ არის ნებართვა. ნებართვა. აქ არის ნებართვა. კი ბატონო, აქ არის წარმომადგენელი სცენარეთა დაცვის, ვიდა, რა ქვია, სამსახურიდან, რომელიც არის სპეციალისტი ამისი და აცხადესო, კი, სრული დაცვით მიმდინარეობს. გარკვეულთან ხათ ყველაფერი სრული დაცვით მიმდინარეობს, მაშინ მიმართ პროკურატურას და თურამე დარღვევა არ გამოიწვის პროკურატურამ და გამონაშავეთ ასაჯოს. ამ წუთში აქვს ნებართვა ოფიციალური. ის საფუძველზეც მე ვერ შევაწერე, ვერ მოთხოვოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში მე ვიქნები მაშინ კანონ დარღვევა. ხელის მოწერას უარს ხდებ და არა. სიტყვეთაც გეუბნები და ოქში ჩავწერო მე. დიახ. შემდეგის ამ პროცესს ვერ შევაჩერებ. ვინაიდან არის ნება? ხო, და ეხა ამაზე საჭიროა ჭიდაობა. უბრალოდ კითხე, თუ შეიძლება. ხო, ეს რა შეგეჩერებინათ? მე რა გამოჩნდება?